რაბედი ელისხაშურის მთავარი ბიბლიოთეკის ჩამონგრეულ შენობას. Გრევის შედეგად საბედნიერო დარავინ დაშავებულა ფაქტი არასამუშაო დღეს მოხდა. Შენობის დაზიანებულ ნაწილში კი წიგნსაცავი მდებარეობს. Გრევის მიზეზებსა და შენობის მდგრადობას ახლა ექსპერტიზა სწავლობს. Ბიბლიოთეკის თანამშრომლების კი საცავიდან წიგნების გამოტანა უნდა, თუმცა ამას არსებული საფრთხის გამო ვერ ახერხებენ. Შენობაში ბიბლიოთეკასთან ერთად ოკუპაციის მუზეუმი და დაცვის პოლიციის ოფისი მდებარეობს. Nino Pisadze da Mihail Janezashvili detalebit. Asta-ți credeți, ehla, esari șef de gomim mașină, bada, care a pierit, a riscat să-ți muli bibliotecă. Rogurți credeți, esari uzuele, si, credeți, tu încă de asta ce-mi cineva, esari uzuele, si șenoba, mi-ți sau cu nișenoba, zoca, da, des bibliotecă, șenoba. Ასე გამოიყურება ახლა ხაშურის ბიბლიოთეკის შენობა. Შენობის ნაწილი ჩამონგრეულია, დანარჩენიც დანგრევის საფრთხის წინაშეა. Ბიბლიოთეკის თანამშრომლების მთავარი საზრუნავი ჩამონგრეული შენობიდან წიგნების გადარჩენა. Თუმცა ერთი კვირაა უსაფრთხოებიდან გამომდინარე, შენობაში შესვლას ვერ ამინახერხებს. Კვირა დღე იყო და რაღაც 3 საათი იყო. Დაცვამ გაიგონა მილიციის ერთ-ერთი ოთახი, მილიციის ჩვენს შენობაში დაბლა. Da, m-am gaigona, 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 მაგრამ რაც არ უნდა ყოფილიყო, უფალმა დაგვიფარა, რომ ეს იყო არასამუშაო დღე. Პირველი საზრუნავი ისაა, რომ როგორმე იქნებ გადარჩეს ის ფონდი, რაც 2000-მდე წიგნი იყო ამ ფონდსაცავში. Და შესაბამისად უკვე ფიქრობენ ამაზე. Რა უნდა გაკეთდეს? Დემონტაჟი, რომელიც უკვე ჩამონგრეულია, ამ ეტაპზე ეს მოხერხდება და შემდგომ, როდესაც დაიდება დასკვნა, იმის მიხედვით იმოქმედება. Ჩამონგრევამდე რამდენიმე დღით ადრე მუზეუმის თანამშრომლებმა ბზარი შენიშნეს და მერიას წერილობით 8 მაისს აცნობეს. 6 დღეში კი შენობის ნაწილი ჩამოინგრა. Შევნიშნეთ ბზარები ოთახში შიგნიდან. Ჩვენმა მენეჯერმა წერილიც გადაგზავნა შესაბამის სამსახურში. Ეს ჩამონგრევამდე რამდენიმე? Კი, ჩამონგრევამდე რამდენიმე დღით ადრე მოხდა ეს ყველაფერი. ჩემი სამუშაო ოთახი იყო აქეთ ამ ხარეს და ის მხარე გადავარდნილია სუნთლიანად. Კვირა დღე იყო და არ ვიყავით აქ სამსახურში, თორემ მეც მოყვებოდი ქავრობაში. Ფანჯარას უკავია ზემოთა ნაწილი. Ახლა აი ღმერთმა არქნას და ოდნავ რომ გაირყეს, სეისმური რაღაცა მოხდეს, ეს სუნთლიანად წამოვადაბლა. Იქამდე ვერ მივდივართ ვერანაირად, თორემ პროცესორი და რაღაცები გადავარჩინეთ. ეს ბიბლიოთეკის შენობის წინა ფასადია. Ქუჩის მხრიდან შესული ვერც კი წარმოიდგენ, რომ ძველ და ავარიულ შენობაში ხარ. Ეს ძირითადი ნაწილი ფონდებს ნაწილს, რაც შეეხება მე ფონდებს განვაგებ და ეს ნაწილი ამ ნაწილს საფრთხე ამ წუთში არ ემუქრება, მაგრამ რა კი ის ფლიგელი დაზიანდა, ამის გამო ჩვენც ვართ დაკეტილები. Რემონტი გაკეთდა აქ წინა, ეს ყველაფერი ლიტველების პროექტით გაკეთდა 2000 ზუსტი წელი არ მახსოვს, დაახლოებით 10 ან 11 წელი იყო და იმის შემდეგ ეს წინა ნაწილი არის გაკეთებული ეს რემონტი. გამაგრება მოხდა მაშინ შენ? Გამაგრება როცა რემონტი გააკეთეს მაშინ არა. ხაშურის ბიბლიოთეკასთან ერთად გასული საუკუნის შენობაში ოკუპაციის მუზეუმიც არის განთავსებული. აქაურობა კი იმდენად მოუვლელია, რომ ვერავინ იფიქრებს, რომ აქ მუზეუმი ან ბიბლიოთეკა შეიძლება იყოს. Მთლიანად ერთი შენობაა დაბლა განთავსებულია. ოკუპაციის მუზეუმი 37 წელში რეპრესიების პერიოდში ახათავსებდნენ პატიმრებს და შემდგომაც მერე უკვე აქ მილიციის შენობა იყო და შესაბამისად ახლა პატიმრებს დილეგატ იყენებდნენ ამას. Ეს ოკუპაციის მუზეუმი. Კი ბატონო. Ანუ აქაც საფრთხე არის ნგრევის. ჯერჯერობით არაფერი შეინიშნება, მაგრამ ზოგადად გამომდინარე იქიდან, რომ შენობა მდგომარეობაშია, რა შეიძლება მასაც საფრთხე დაემუქროს. Რაბედი ეწევა ერთი საუკუნის შენობას, ეს სამხარაულის ბიუროს დასკვნაზეა დამოკიდებული. Ერთი შეხედვით შენობა რეაბილიტაციას აღარ ექვემდებარება. თუმცა სპეციალისტებმა უნდა თქვან, რატომ ვერ მოხერხდა მოსალოდნელი საფრთხის თავიდან აცილება. იმ დროს, როდესაც ჩამონგრევამდე რამდენიმე დღით ადრე მერიას უკვე ჰქონდა ინფორმაცია შენობაში ბზარის გაჩენის შესახებ. ამაზე ინფრასტრუქტურის სამსახურში ასეთი პასუხი აქვთ. Მანამდე საფრთხების შესახებ ჩვენთვის ცნობილი არ ყოფილა, ვინაიდან მოხდებოდა პრესიერად რეაგირება. Არსებულ შემთხვევებში მუნიციპალიტეტი ახორციელებს პრესიერ რეაგირებას და სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს მიერ ხდება შემოწმება, შესწავლა შენობის ნაგებობის და მათ მიერ გაცემული რეკომენდაციის საფუძველზე ხდება შესაბამისი სამუშაოების დაგეგმარება. Რამდენიმე დღით ადრე ჩამონგრევამდე მოგმართათ ბიბლიოთეკის გაერთიანებას? Ინფორმაცია არ გაგვაჩნია, ანუ არ არის. Წერილობითი მომართვა არის? არ არის, წერილობითი მომართვა არ არის. Ეს გაერთიანებაში ამბობენ, რომ 8
მაში მოგმართეს ჯანო ჩამონგრევიდან რამდენიმე დღით ადრე? Ჩემ ხელთა არსებული ინფორმაციით არ მაქვს ინფორმაცია. Ხაშურელი ახალგაზრდები ბიბლიოთეკაში მაინც მიდიან, იმედით რომ შენობის მთავარ ფლიგელში მაინც შეძლებენ შესვლას. Თუმცა უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ბიბლიოთეკამ კითხვას ჯერ ვერ იღებს. Ჩვენ ვიცოდით რომ მხოლოდ უკანა ფლიგელი ჩამოიგრა და მაგიტომ მოვედით რომ გვეგონა ღია იქნებოდა, იმიტომ რომ ანუ ძალიან ხშირი მომხმარებლები ვართ და ანუ სკოლის მასალაც რაც არის და ესე ზოგადი მხატვრული ლიტერატურაც ანუ ხშირად გაგვაქვს ხოლმე და ანუ შიგნიდან ნუ ავარიული რო იყო არაფერი არ ეტყობოდა, ძალიან კარგი სიტუაცია და რავი, ძალიან გაკვირვებული ვულები ვართ რა ჩამოიგა და ძალიან გვეწყინა. ხაშურელების შენობის მდგრადობაზე ექსპერტიზის დასკვნას ელოდებიან. მანამდე კი ბიბლიოთეკამ კითხვას ონლაინ მოიმსახურება და სასურველი წიგნის ელექტრონულ ვერსიას შესთავაზებს.